ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ჭანალში ვცხოვრობს. მე პირადად ცუდად ვიყავი და ჩემმა შვილებმა აგერ თელი სამეზობლო არის მოწმე ხელში ამიყვანეს და თქვე რომ ამოდით ბასეინში. აი, იქამდე ხელი ჩამიყვანეს. იქამდე ხელი ჩამიყვანეს. ეგ თანი ექიმი ამოვიდა, მარა ისინი ცხოცოდვები არიან, სირცხვილია. მე მიკვირ, მართლა გვერიდება გამოძახება. ყველას გვაწუხებს ეს პრობლემა, აქ ვინც ვცხოვრობ, ჯერ დაჩაგრულები ვართ, სიმაღლეზე ვცხოვრობ. ბევრი პრობლემა გვაწუხებს. ერთი წელი არ დადის მარშრუტკა. დადიოდა, როცა მიმართეთ, გვითხრეს, რომ ხალხი არ არისო, საწავიდა, არავინ არ მომკდარა ჩვენ უბანში, ყველა ვართ ცოცხლები ვართ. შარშან როგორც მახსოვს, ჩემს დას მოვიდა ესეთი კონვერტი, რომელშიც იყო 20-ლარიანი ტალონი. და ბენზინის, რა თქმა უნდა, გამგებლობაში დავრეკეთ, ანუ სახელს არ ვიტყვი. ვინ იყო? ხო და მეუბნება რომ ეს არის უსინათლო ტალონი რაღაც ბენზინზე და მეუბნები რომ ეს უსინათლო ტალონი რად გვინდა ბენზინს, როცა ტრანსპორტი არანაირი არ გყავს და არანაირ შემთხვევაში არ გამოგვადგება ეს. ისეთ რაღაცით დახმარებოდით, რაშიც გამოდგებოდა ეს ბავშვი და წინსვლა ექნებოდა. პირდებიან დახმარებაზე მოვალთო, მაგრამ არაფერი რეაგირება არ იყო. და რა ვქნათ, აკავრი მეზობლები ძალიან გაწვალებული ვარ. საარჩევნო დღეებში იყვნენ ამოსული და იმის მერე არაფერი რეაგირება არ ყოფილა. დაპირებით დაგპირდე რომ ყველაფერი იქნებაო. თუ არ გვეკუთვნის, ესეც გვითხრან, მიუმართეთ სოფლის გამგებელს, მართეთ რაიონში დღეს, ხვალ, გაზაფხულზე, ზაფხულზე, ზაფხულში შემოდგომაზე. მაგრამ არაფერი არ არის. ერთი წელია საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ გვაქვს. ამ ჭარნალის ცენტრში მოდის სოფელში. ცენტრიდან თითქმის 3 კილომეტრია ჩვენამდე. მე თხილნარის მეურნეობაში რო გადავიდეთ, კილომეტრია. ყველას ხო არ ყავს ავტომობილი სახლში, ყველას ხო არ ყავს. ჩვენ თხოვეთ, ვიყავით, თხოვეთ გამგებელს, მაგრამ ამ ტრანსპორტის მაგალითად მოგვარების საკითხში გვითხრან, ეს კერძოაო და ალბათ არ ეხება თუ რა ხდება, რა ვიცი, მაგრამ ჩვენ წვალოთ მოსახლეობა. აგერ ახლა მეზობელს მაგალითად სამ ტრანსპორტის გამო სამსახური ექონია, რაღაცა ვაჭრობა ქონდა 1-2 კაპიკი და ვერ წასვლა და ვერ უმუშავია. მოვიდა დაჯდა, ტავარი მოიტანა სახლში, იმან რა გააკეთოს, რითი არჩინოს ოჯახი. მე მაგალითად ძალიან გული შემდგება, როცა რომ ხედავ ეს ადამიანს, ახალგაზრდები ვართ და ყოველას რაღაცა გჭირდება. გჭირდება ტრანსპორტი იმის გამო, რომ გადავადგილდეთ, ვიმუშაოთ, ერთი ჩვენი ჩასაცმელი ყველაფრის ფული გქონდეს და არავის მშობლებზე არ ვიყოთ დამოკიდებული. აჭარის ყველა რაიონში ვსულვარ, ხელვაჩაურის ბოლოსოფერში მივსულვარ, ხულოს ბოლოსოფერში მივსულვარ და ბოლოს ახლამდე არის ასფალტი. ვინც ხმას აძლევდა, იმას გაუკეთეს გზები, იმათ გაუკეთეს. მე ამას ვფიქრობ უკვე. რა ვიცი, არ გყავს ვინმე პატრონი რომ თქვა, გამგებელს რომ უთხარით, მე არ მეხებავ, დენზე უთხარით არ მეხებავ, წყალზე უთხარით არ მეხებავ. აბა რა, რა ისთვის ზიან, არ ვიცი, რისთვის არიან მაგით. სადაც აღარ ვიბახი.